საგამშვიდობის საგმადოდ რომ გვიყურებთ საკონსტიტუციო ცვლილებების მიღებასთან დაკავშირებული აჟიოტაჟის ჩაცხრობის შემდეგ პოლიტიკურ ფრონტზე შედარებით მოსიმშვიდემ დაისადგურა დროებითი ზავის პირობებსა და მოვლენების შემდგომი განვითარების ვარიანტებზე პოლიტიკური კი ხათუნა ლაგაზიძე მატრიცაში. საგამშვიდობის ხათუნა, მადლობა მოსვლისთვის. თქვენ ერთ-ერთი იმ პოლიტოლოგთაგანი იყავით, რომელმაც ძალიან კეთრად უარყოფითი პოზიცია გამოთქვა კონსტიტუციის მიღების ფორმასთან დაკავშირებით. ამიტომ მინდა ამ საკითხით დავიწყოთ, თუმცა ისეც უნდა იყოს, რომ აი ამ კონსტიტუციის ამ ფორმის მიღებამ გარკვეულწოდაც ამერიკის ხარდაჭერა გამოიწვია, ევროპის ხარდაჭერა გამოიწვია, საუბარი წავიდა რაღაც იმის კოაბიტაციის რეალურობაზე საქართველოში. ანუ თავისი პლუსებიც ჰქონდა ალბათ ამ სიტუაციაში. საგამშვიდობისა, არამც თუ ხარდაჭერა გამოიწვია, მე ვფიქრობ, რომ ეს იყო სწორედ მათი, ასე ვთქვათ, თხოვნის შედეგად საქართველოს მხარის საპასუხო რეაქცია, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში მიწევს ამ თემაზე საუბარი. ფაქტობრივად 1 ოქტომბერს საქართველოში დაამთავრდა ამერიკის ერთი პროექტი, დემოკრატია შუქურა და სტარტი აიღო მეორე კოაბიტაცია, მაგრამ რადგან ეს კოაბიტაცია სულ ვილად რომ ვთქვა დამუხრუჭდა, ამიტომ საჭირო იყო გარკვეული ესეთი ღირებული მნიშვნელობის აქტი, ამის დასტურდ რომ კოაბიტაცია არ არის მკვდრადშობილი პროცესი და აი სწორედ საკონსტიტუციო ცვლილებებთან დაკავშირებული პერიპეტიები, კერძოდ სარეტინო კენჭისხრა იყო აი ამის გამოძახილი. მე ეს თქვი თუ არ ვწდები თქვენს ეთერში, აა ზუსტად ვერ დავდებ თავს, როგორც კი უკაცრად კენჭისხრა დამთავრდა მაშინვე და მეორე დღეს ფილიპ დიმიტროვმა გაიმეორა იგივე ფაქტობრივად, რომ ეს იყო კოაბიტაციის აქტი. მეორეს მხრივ რა იყო ამაში ცუდი, ხო? უარყოფითი გახლდათ ბევრ დადებითან ერთად, უარყოფითი ძირითადი გახლდათ ის, რომ ეს იყო ნაციონალების ინტერესებზე წყლის დასხმა. მე არ შემეშინდება ახლა მაღალი განცხადების, იმიტომ რომ ამითი ნაციონალები შეეცადნენ ორი კურხლის დაჭერას, ერთის მხრივ შიდა მომხრეების მობილიზებას და მეორეს მხრივ დასავლეთისთვის იმის დამტკიცებას, რომ ისინი კვლავ ცოცხლებიან და მათზე ფსონის ჩამოსვლა შეიძლება. აი ამ ხაზის გატარებასა და გამტკიცებას ისინი შეეცდებიან გამოკლებული მაჟორიტარების არჩევნებში და დღეს მათთვის ასოციაციო ინტერესის საგანი უნდა იყოს ლოგიკურად ერთი ოლქის მოგება მაინც. არა იმიტომ რომ რამეს გადაწყვეტს რაოდენობრივი თვალსაზრისით პარლამენტში ეს მათთვის, არამედ ეს იქნება დასტური, რომ პარტია არამც უცოცხლობს, არამედ იმ რეიტინგის პირობებშიც კი, როცა მათ 6% აქვთ და უმრავლესობას გაცილებით მეტი, დაახლოებით 70% ფარგლებში, ხო, თუ ოდნავ მეტი, და იმ პირობებში, როდესაც მართ მიმართ მასობრივი აგრესია და ხელისუფლების მიმართ პირიქით ჯერ კიდევ ძალიან მაღალი ნდობის ვოტუმი, ამ პირობებშიც კი მათ შეძლეს და მოიგეს უნდაც ერთ საარჩევნო ოლქში. ხო, მე შეიძლება დავაკვირდი ერთ ცოტა, ვარც ვიტყოდი რომ უცნაურ მოვლენას. ერთის ხრივ ის რასაც თქვენ ამბობთ, ხო, რაღაც კოაბიტაცია სარეიტინგო კენჭისყრაზე თანხმობა, თითქოს სიმშვიდე. მეორეს ხრივ მთავრობის გარკვეული წევრების საკმაოდ ბრალდების შემცველი ისევ გამონათქვამები, თქვა წინა ხელისუფლების მიმართ. ანუ თვითონ კოალიციაში როგორც ჩანს არა ერთგვაროვანი, ანუ არსებობს პირობითად დავაკოთ ახლა ორი ჯგუფი, ერთი რომელიც უფრო შვიდია, უფრო ჰუმანურია ესე ვთქვათ, მეორე რომელიც ბევრად უფრო ვთქვათ იმავე ტერმინოლოგიას იყენებს, რომელსაც იყენებდა ვთქვათ წინა საარჩევნო. იგივე დღევანდელი სოზორსუბარის განცხადება, როდესაც მე ვთქვა, რომ ძალიან ბევრი დანაშაული გამოჩნდება ამ ძველი ხელისუფლების დაცვით. ანუ რაღაც რიტორიკის დონე, იგივე თეატრულიკი, ანუ საკმაოდ ხისტია ხოლმე. მეორე ხრივ რაღაცა ნაწილი განსაკუთრებით პარლამენტის მხარე უფრო რბილია. არა, ძალიანაც კარგი, თუკი ისინი არიან ასეთი მოქნილები და ლაბილურები პოლიტიკურ ურთიერთობებში. მაგრამ ზოგადად საინტერესო გახლავთ ის, რომ მე ასე ნაკლებად დავყოფდი, ანუ უფრო მკვეთრები და ნაკლებად და უფრო ორიენტირებულები თანამშრომლობაზე. იგივე დავით უსუფაშვილმა დღეს განაცხადა, რომ ძალიან ბევრი სკანდალური ჩანაწერი გამოქვეყნდებაო. დოკუმენტი დიახ, გამოქვეყნდებაო. თუმცა ის ცნობილია როგორც მთავარი მომლაპარაკებელი ხელისუფლების წიაღში, ხო? თუმცა მე დავყოფდი უფრო სხვაგვარად დღეს პოლიტიკურ ასპარეზზე.
ერთ მხარეს დგას ოპოზიციურ ნიშას ავსებს ხელოვნურად ნაციონალური მოძრაობა, ხოლო საკუთრივ ქართული ოცნების წიაღში წამყვანი და გაცილებით უფრო მყარი პოზიციები და მომგებიანი აქვს რესპუბლიკურ, უშუალოდ რესპუბლიკურ პარტიას. უფრო მეტიც შეიძლება ითქვას, რომ რესპუბლიკურმა პარტიამ დღესდღეობით მოხსნა 1 ოქტომბრის გამარჯვების, ასე ვთქვათ, სრული ნაღები, იმიტომ რომ აღარაფერ საუბრობ დასავლეთთან მათ ცნობილ ურთიერთობებზე, რაც რა თქმა უნდა არ მოუტანია 1 ოქტომბერს, ეს მათი ბეკგრაუნდი იყო მანამდეც. მაგრამ ისინი საკმაოდ მყარად არიან წარმოდგენილები ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში და ზუსტად ვერ გეტყვით, მაგრამ რამდენადაც საუბრობდნენ ყველაზე უფრო მეტი, ასე ვთქვათ, წარმომადგენლობა ქართული ოცნების შიგნით ადგილობრივ თვითმმართველობის ორგანოებში სწორედ რესპუბლიკელებს აქვთ. გარდა ამისა, საყოველთაო ცნობილია მათი მყარი პოზიციები პარლამენტში და მათი, ასე ვთქვათ, სურვილი, რაც შეიძლება მკვეთრად და მყარად და გარანტირებულად იყვნენ წარმოდგენილი მედიაშიც. Ну, ამ მიმართულებით მე აღარ გავრცელდები. აქ დგება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ზოგადად მრავალპარტიული სისტემის ფორმირების თემა, რომელიც იყო ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი დანაპირები უშუალო პრემიერ-მინისტრის წინასაარჩევნო და ეს იყო ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ხიბლი გარდა იმისა, რომ სააკაშვილი უნდა წასულიყო. ორი უმთავრესი თემა, რაც შემოიტანა მაშინ პრემიერ-მინისტრმა და რაც იყო გადამწყვეტი ქვეყნის განვითარებისთვის, იყო სწორედ ადგილობრივი თვითმმართველობის რეალური არჩევითობის პრინციპის დამკვიდრება და მეორე მრავალპარტიული პოლიტიკური სისტემის ფორმირების ხელშეწყობა, როგორც საკანონმდებლო დონეზე, ასევე ბიუჯეტის. იყო საუბარი, თქვათ, იგივე შუალედურ არჩევნებთან დაკავშირებით, რომ შესაძლო ვარიანტი ყოფილიყო არ მიიღო, თქვათ, ქართულ ოცნებას ამ შემთხვევაში მონაწილეობა არჩევნებში, რადგან სამი ადამიანი მათაც წმინდა რაოდენობრივი თვალსაზრისით განსაკუთრებულს არაფერს არ შემოიტევს პარლამენტში და თქვათ დაეთმოთ სხვა პარტიებისთვის, რომლებიც ნუ არსებობენ რაღაცა ფორმით მაინც. თუმცა ესეც არ მოხდა. ფიქრობთ, რომ აქ არის დარღვევა რაღაც გარკვეული ამ მრავალპარტიულობის დანაპირებში? იცით რა, ყოველ შემთხვევაში ეს იქნებოდა პირველი გადადგმული ნაბიჯი სწორედ ამ მრავალპარტიულობისკენ და მაგრამ მეორე ის რაზეც თქვენ ლაპარაკობთ ჩაგერთობით, დანარჩენი პარტიები პირდაპირ თქო საკმაოდ სუსტები არიან და დიდი შანსი, უფრო მეტი შანსი ექნებოდა თქო ნაციონალურ მოძრაობას მოეგო ამ სხვა ძირე პარტიებისთვის, ესე ვთქო, და კიდე უფრო მეტი შანსი ექნებოდა მაშინ დაემტკიცებინა დასავლეთისთვის თავისი სიცოცხლის უნარიანობა. ეს რისკიც იყო. ბევრი რისკი არსებობდა, რა თქმა უნდა, და ეს რისკიც მათ შორის და ბევრი პლუსიც, იმიტომ რომ ახლა რა თქმა უნდა, საუბარი იმაზე, რომ პარლამენტს გარეთ ოპოზიციაში და მეორე შეწარმოი წარმოიდგინეთ ნაციონალური მოძრაობის რიტორიკა, აი არ გამოდის ქართული ინსტრუმენტი, რომ მათ უკვე ეშინია დარჩენილში მონაწილეობა. ესეთი ხო, ნუ ახლა ეს მათი რაღაც ეს ვირტუალურ სივრცეებს გასტენილ რიტორიკაზე საუბრით მე დროს არ დავკარგავ. მაგრამ ის რისკი ნამდვილად იყო, რომ ვთქვათ, ოპოზიციის სხვა პარტიების წარმომადგენლებს შეიძლებოდა უფრო მაღალი ყოფილიყო რისკი წაგების, ვიდრე ქართული ოცნების შემთხვევაში. თუმცა, ხა იმაზე ვერ ვისაუბრებთ, რა თქმა უნდა, რომ პარლამენტს გარეთ ძლიერი ოპოზიცია დარჩენილი, როგორც პარტიები და როგორც პოლიტიკური სტრუქტურები, მაგრამ პარლამენტს გარეთ არის ისეთი პოლიტიკური ფიგურები, რომლებსაც რა თქმა თალსახად შეეძლოთ მოეგოს ნაციონალური მოძრაობისთვის. კიდევ იმ აგრესიის ფონზე რა აგრესიაც მიზნად პიროვნულ დონეზე, თქვენ პიროვნულ დონეზე. ქართული ოცნება, მე ვფიქრობ, ამ ტიპის, ასე ვთქვათ, კარგი გეგმის პოლიტიკურ გარიგებაზე უნდა წასულიყო. იმიტომ რომ აქ ასახელებენ მეორე არგუმენტსაც, რომ აი საკონსტიტუციო უმრავლესობასთან მიახლოვდება ქართული ოცნება ამ სამი დამატებით და საბოლოო ის სამი კაცი, რომელიც ახლა ერჩევენ ქართულმა ოცნებამ დაკარგა პარლამენტში, ხო, რეალურად მისი წევრები გახდნენ მინისტრები, ასე ის აინას გაურებს ამ დონეზე. მაგრამ ვიყოთ რეალისტები და ოპოზიციიდან შესული თუ მაინც და მაინც ეს არ იქნებოდა ნაციონალების მიერ მართული ოპოზიციის მიერ აღებული ადგილები, ხო, რომლებსაც დღესაც გარკვეული ბმა აქვთ იგივე ნაციონალებზე, და თუ რეალურად იქ შევიდოდა ჭეშმარიტი ოპოზიცია, ასეთ შემთხვევაში ისინი უფრო პრინციპული საკითხების გადაჭრის დროს საკონსტიტუციო უმრავლესობა, როცა დაჭირდებოდა ქართულ ოცნებას, იგივე დღევანდელი რომ ავიღოთ საერთო სასამართლოების კანონთან შემთხვევაში ისინი თალსახად დაიჭერდნენ უმრავლესობის მხარეს, მათი დამოკიდებულებიდან გამომდინარე, იგივე უფრო მოსალოდნელი ასეთი განვითარება ნაციონალური მოძრაობის თუ შევადარებთ, რა თქმა უნდა, არა 100-დან ას შემთხვევაში, მაგრამ უმეტეს და პრინციპულ შემთხვევებში რა თქმა უნდა მათ ეკნებოდათ ხელისუფლებასთან უფრო ბმა, ვიდრე ნაციონალურ მოძრაობასთან. ამიტომ ეს რისკი ყველაზე ნაკლებად. ხათუნა კონსტიტუციას მინდა ისევ დაუბრუნდე, ვთქვათ, ერთ-ერთი
კონსტიტუციის შეცვლა იყო ერთ-ერთი, როგორ ვთქვი, თავარი თემა ხოლმე ქართული ოცნებისთვის უკანასკნელი ამ თვეების განმავლობაში, თქვა ისინი ამბობდნენ, რომ ეს ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი ამის გაკეთება და მიუხედავად იმისა, თქვენ არ მოხსნით პროცესი როგორც განვითარდა, მან შეიძლება ითქვას, რომ კონსტიტუციის ამგვარმა ცვლილებამ პრეზიდენტი პრაქტიკულად თამაშგარე დატოვა, ეხლა ხო პოლიტიკური პროცესების საკითხი. ვერ ვიტყოდი, ის თამაშგარე მდგომარეობაში უკვე იყო დარჩენილი. თუმცა ეხლა ოფიციალურად გაფორმდა, ასე ვთქვა. ისევე გუნდის წევრები ამბობდნენ, რომ და დავით ბაქრაძემს პირდაპირ თქვა სესიაზე, რომ თუკი პრეზიდენტი გამოიყენებდა კონსტიტუციის მთავრობის დათხოვნით და შემდეგ ერთ პიროვნულად დანიშნულ უფლებამოსილებას, ის მის გუნდში თავს აღარ მოიაზრებდა და ეს იყო ალბათ უმცირესობის უმრავლესობის პოზიცია. ასე რომ ამ მხრივ საშიშროებას მე ვერ ვხედავდი, თუმცა ხა ის რა თქმა უნდა პლუსია, რომ გაცილებით უფრო მშვიდ რეჟიმში მიდის. თუმცა არ სხვა რაღაცა მინდა კითხოთ ამ შემთხვევაში. აი კონსტიტუციური ცვლილება, რომელიც სურდა, თქვა უმრავლესობას მიღებულია. თვლით რომ ეს რაღაცნაირად გაუხსნის მათ ხელს და რაღაცა ახალი ნაკადი დაიწყება პოლიტიკის, ხო თუ ასეთი მნიშვნელოვანი იყო ეს? ხო, აუცილებლად უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ მოლოდინი იყო საკმაოდ მაღალი, დღემდე შენარჩუნებული ხელისუფლების მიმართ ძალიან მაღალი ნდობის ვოტუმი, მაგრამ ეს არ არის უსაზღვრო და ხელისუფლება უკვე უნდა გადავიდეს კონკრეტული დაპირებების ასე ვთქვათ განხორციელებაზე და სანამ უკვე დაგროვილა ასე ვთქვათ მინუსებზე და რისკებზე გადავიდოდე, მანამდე მინდა დღეს გუშინ იყო თუ არ ვწები პრეზენტაცია სწორედ ამ სოფლის მეურნეობის პროგრამის ფარგლებში კრედიტების გაცემის თაობაზე და ოროდე სიტყვით ამას შევეხო, რადგან ზუსტად დღეს გახლდით ბანკში და ნათესავს წავყევი და თავად ბანკირები არიან აღფრთოვანებულები იმ ახალი პროგრამით, სოფლის მეურნეობის დაფინანსების აგროსესხების ახალი პროგრამით. საქმე იმაში გახლავთ, რომ ფაქტობრივად გაიცემა 1-დან 3%-მდე კრედიტები სოფლის მეურნეობის გადამამუშავებელი საწარმოების გახსნის მსურველთათვის. დანარჩენ პროცენტს, თუმცა 14-15%-იანია ეს კრედიტი, მაგრამ დანარჩენ პროცენტს 12%-ს ფარავს სახელმწიფო. და რითი არის ეს გაასხვავებული და უშუალოდ ნაციონალური მოძრაობის დროს გაცემული მცირე, თქო, დაბალ პროცენტიანი შესხებისგან, ხო? მაშინ არ არსებობდა რისკების დაზღვევის არანაირი საშუალება, ხელისუფლება თავად გასცემდა ამ ფულს და შემდეგ ყოველგვარი ანალიზის გარეშე, ფინანსური ანალიზის გარეშე, როგორც წესი, უმეტეს შემთხვევაში და ეს ბანკმა დამისახელა, ერთადერთმა გაამართლაო ამ ერთადერთმა საწარმომ გაამართლა ამ ცირე კრედიტებიდანო და დანარჩენი ყველა დადგა გაკოტრების წინაშე და შემდეგ ესენი დაიჭირეს, იმიტომ რომ ვეღარ აგადახდის უნარიანები არ იყვნენ და ანუ ყველაფერი დასრულდა ტრაგედიით, ასე ვთქვათ, ჰეპი ენდის ნაცვლად. ამ შემთხვევაში ბანკები გასცემენ, უშუალოდ ბანკები ითვლიან რისკებს და როგორც სახელმწიფოა დაზღვეული იმისგან, რომ მის მიერ გადახდილი პროცენტი წყალში არ ჩაიყაროს, ასევე ბანკია დაზღვეული, რომ მის მიერ მეწარმესთვის გაცემული ფული ჰაერში არ გაიფანტოს და რაც მთავარია, ყველაზე მეტად მეწარმეა დაზღვეული, იმიტომ რომ მას და ამ კრედიტს მისცემენ მხოლოდ რეალური პროექტის წარდგენის შემთხვევაში, მიზერულ რისკებზე თითქმის გამოირიცხება ასეთ შემთხვევაში რისკები, რაც არის მართლაც ძალიან რეალურად წინ გადადგმული ნაბიჯი. და თუ ჩვენ მივალთ იქამდე, რომ რუსული ბაზრის გახსნა იქცა ვირტუალური, ასე ვთქვათ, სურვილიდან რეალობად, ასეთ შემთხვევაში ქართული სოფლის მეურნეობის ფეხზე დაყენებისთვის ეს მართლაც უმნიშვნელოვანესი ნაბიჯია და სრულიად სხვანაირად გათვლილი და გააზრებული. თუმცა იგივე ამ სოფლის მეურნეობის თვალსაზრისით განხორციელებულ რეფორმას აქვს ძალიან დიდი მინუსი ამ ხნათესის კამპანიის სახით, რაც რამდენადაც წარმატებულია ეს დაკრედიტების პროგრამა, ამდენადვე არის, მე ვფიქრობ, უამრავი კითხვის ნიშანი და თუ პერსპექტივაზე გათვლით, ვიტყვით, წარუმატებელიც კი ეს ასეულობით მილიონი, მიწაში ჩაყრილი ასეულობით მილიონი და მათ შორის ვაუჩერებიც, იმიტომ რომ უცნაური სისტემა არის ამ ვაუჩერების განაღდების. მეგონი ძალიან მარტივი სისტემაა სინამდვილეში, არ ვიცი, ვერაც წამიკითხავს და რაც მომისმენია, ძალიან მარტივად მუშაობს. ამ არის ორი ვაუჩერი, ერთი არის უშუალოდ. არა, აქ საქმე ის არის, რომ მხოლოდ ერთ მაღაზია შეუძლიათ იმ ვაუჩერის განაღდება, სხვაგან ვერ მიიტანე და თუ იმ მაღაზიას არ აქვს ყველაფერი ის, რაც უნდა გლეხს. ასეთ შემთხვევაში, ხო, ანუ არის დეტალები, რაც კარგად გათვლილი იყო, თუმცა ეს არ არის ამის ძირითადი მინუსი, არის ის, რომ ეს არანაირად არ იძლევა იმის გარანტიას, რომ ხვალდაზე უფრო სოციალიზ
სოციალიზმის თუ კომუნიზმის უნიოდის უეხალდა ზეგ ეს რაიმენაი პერსპექტივაში გაჩვენებს გამოდის. ეს აბსოლუტურად სოციალური პროექტია თავისთავად ცხადია ახალ შემთხვევაში. ნუ როგორც ჩანს კარგად გათვლილი დაპირება, კარგად ვერ იყო გათვლილი ეს დაპირება, როცა წინასაარჩევნოდ გაიცა, მაგრამ შემდეგ უკვე ვალდებულება არსებობდა. მაგრამ ახლა გადავიდეთ იმ ძირითად რისკზე, რაც არსებობს, რაც ცალსახაა დღევანდელ საქართველოში. მე ვსაუბრობ ზოგადად დასავლური იდეის დევალვაციაზე, რაც არის ძალიან თვალსაჩინო. ყოველდღიურად იხსნება ახალი საზოგადოებრივი ორგანიზაციები, რუსულ-ქართული ურთიერთობის მოსურნე. უკვე აშკარა, ასე ვთქვათ, რიტორიკა რუსეთთან ინტენსიური ურთიერთობის მხარდამჭერი პერსონებისა, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები იქნებიან ეს თუ პოლიტიკოსები. სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებებში იქნება ეს საინფორმაციო სააგენტო, გაზეთი თუ ტელევიზია. და რამდენიმე დღის წინ სოციალურ ქსელში რაღაც ისეთი გავავრცელე, რაც ასე ვთქვათ, ასეთი გაუკუღმართებული ლტოლვის, რუსეთისკენ გაუკუღმართებული ლტოლვის წინააღმდეგ იყო მიმართული ჩემი პატარა ოპუსი. Ну, ეს იყო სრულიად წარმოუდგენელი რა რეაქციაც მოყვა სოციალურ ქსელში. ამას ნარცისა ზოგს პირდაპირ დელიმოსტონს და ზოგს უდლის ცოლი, ხო, ქართული ანდაზაა. ამას ახლა ხელოვნურად ამას ვერ დაბლოკავ, ხო? ვერანაირად ვერ დაბლოკავდა. ხა ვერც ხელისუფლებასთან ვერ ექნება იგივე დასავლეთს პრეტენზია. რამე რომ უთხრას რომ რატო გაიფურჩქნა შენი ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ ასე ეს რუსეთისკენ მიმქროლავი საზოგადოება და რატო ამოიზარდა, ხო? აბსოლუტურად ლოგიკური პასუხია რომ მე მედიის თავისუფლება, ასე ვთქვათ, მედია გავათავისუფლე, რეალურად დაკაბალებული მედია. მე პოლიტიკურად აღარ ვდევნი განსხვავებული აზრის მატარებელ ადამიანებს. ქვეყანაში არის თავისუფალი აზრი და აქედან გამომდინარე ნებისმიერი მასტის იდეოლოგიას თუ მიმართულებას თუ აზრს აქვს არსებობის საშუალება, მაგრამ მეორე მხარე რომ ეს იღებს მიზან მიმართული არტოვებს ჩემთვის, აი ასე ვთქვათ, თავისუფლებას მოწყურებული ადამიანების დამოუკიდებელი აზრის საბეჭდილებას, ეს უფრო მართული პროცესის სახეს გავს. მით უმეტეს იგივე სოციალურ ქსელებში გავრცელდა ძალიან საინტერესო ვიდეო, სადაც სასულიერო პირი ქართველი პირდაპირ ეს ნატო შტაბინაში გამოსახულ ფერწერულ ტილოს განიხილავს და ამბობს, რომ ნუ იქ რაღაცა სიღრმეებში ვერ წავალ და ჰერმაფროდიტის ფიგურასო თითი პირდაპირ საქართველოსკენ აღმოშორული. მოკლედ, მიდის კამპანია იქეთკენ გარკვეული ძალების, რომ დასავლური ღირებულებები და ქართული, ასე ვთქვათ, ტრადიციული ფასეულობებისთვის სრულიად მიუღებელი ისეთ მიმართულებები, როგორიც არის, ვთქვათ, იგივე ჰომოსექსუალობა, ხო, ერთმანეთთან გააიგივონ. აი ეს არის ძალიან ძიმე რა, რის შედეგსაც ჩვენ ხვალდაზე მოვიმკით და წარმოვიდგინეთ ასეთი იდეოლოგიური ფონის შემდეგ, რომელსაც საკმაოდ სერიოზული მასივი იზიარებს მოსახლეობის, სწორედ იმას ვამბობდი, რომ ისეთი აგრესია მოყვა, ისეთი აშკარად რუსული ინტონაციები მოყვა ჩემს ოპუს სოციალურ ქსელში, მე ვიყავი მართლაც გაოგნებული, იმიტომ რომ ამას და მსგავს ვერავინ ვერ გაბედავდა სულ რამდენიმე თვის წინ, ხო? ის კი არ არის აქ პრობლემა, რომ ვიღაცას რუსეთთან ურთიერთობების გაუმჯობესება უნდა, როგორც რისკ ფაქტორის შემცირება რუსეთ-საქართველოს ურთიერთობაში. არამედ ამ ხალხის ძალიან დიდ ნაწილს ავიწყდება ელემენტარული ჭეშმარიტება, რა დღეში ვიყავით, თუნდაც 20 წლის წინ, 25 წლის წინ, აღარაფერს საუბრობ, 60 წლის წინ, 50 წლის წინ. მაგრამ ეს ალბათ ხა რაღაც გარკვეულ წელს რომ გაიხსნა რაღაც სიმსი ამანაც გამოიწვია, მაგრამ არ მგონია ეს. თუმცა არა, მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს არის რისკი, რომელზეც უპირველეს ყოვლისა დასავლეთ რომელმე გაამახვილოს ყურადღება, ჯერ ვერ დავარქმევდი საფრთხეს, მაგრამ არის რისკი, იმიტომ რომ აი ესეთი მძაფრი იდეოლოგიური ჯერ შტურმი არ არის, მაგრამ მიმართულების ფონზე თუ მოხდა რუსული ბაზრის გახსნა, რაც უდავოდ გამოიწვევს, მით უმეტეს აი ასეთ ახალ გახსნილ საწარმოებთან სინთეზში უდავოდ გამოიწვევს ეკონომიკის საგრძნობ აღმავლობას და სოციალური ფონის თანმდებ გაუმჯობესებას, ხო?
შესაძლოა აქცენტები გადავიდეს უსულო. ხო, შესაძლოა აქცენტები გადავიდეს იქ. ძალიან მადლობა, ხათუნა დრო აღარა გვაქვს მეტი, იმედია რომ გაფრთხილებასავით გამოგივიდეთ ეს და მიიღებს გაფრთხილებას. ხო, მე ვფიქრობ რომ აი ახალი ევროპული, ახალი ქართული იდეა უნდა წამოვიდეს, დაუშვათ იგივე ქართული ევროპეიზმი და ეს უნდა დაეფუძნოს ახალ სახეებს, იმიტომ რომ ამითი დავასრულებ დასავლეთმა არ დაუშვა საბედისწერო შეცდომა და ისევ არ გააიგივა საკუთარი თავი ნაციონალურ მოძრაობასთან. თორემ რაც დასავლეთი ნაციონალურ მოძრაობას ფეხზე ვერ დააყენებს, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა დასავლეთის იმიჯს სულ უფრო და უფრო ჩაითრევს და დასწევს დაბლა. ძალიან დიდი მადლობა. პოლიტოლოგი ხათუნა ლაგაძე იყო მატრიცის სტუმარი, გადაცემის შემდეგ ნაწილში აფხაზეთიდან დემოკრატთა კავშირის თავმჯდომარე ლონდერ ცაავა რეკლამის შემდეგ. აფხაზეთიდან დემოკრატთა კავშირი, რომელიც დაახლოებით 2 თვის წინ დაფუძნდა ხვალ მოძრაობის საპრეზიდენციო შეკრებას გეგმავს, სადაც მომავალ სამოქმედო სტრატეგიას განიხილავს. როგორც ორგანიზაციის დასახელებიდანაც ჩანს, მთავარი საკითხი საქართველოში არსებული კონფლიქტების მოგვარებაში აქტიური მონაწილეობაა. დეტალებით მატრიცაში კავშირის თავმჯდომარე ლონდერ ცაავა. დაუშვებს ამ მომდელი გამოსჩენებისთვის ახალი მოძრაობა გაქვს, პრაქტიკულად ახალი კავშირი გაქვს, შესაბამისად საინტერესოა რა არის ის ძირითადი მიზნები, ნუ სათაური რაღაცებს გვაჩვენებს რა თქმა უნდა. პირველ რიგში მადლობა მინდა ითხრათ აუცილებლად მოწვევისათვის და ჩემთვის ახლა დიდი ხნის არ ყოფნის შემდეგ ამ სტუდიაში ძალიან მნიშვნელოვანია, კარგ დადებით ემოციებს იწვევს, მე თვითონაც ვადევნებ თვალყურს თქვენს წარმატებებს საერთოდ არხის. ა შეხება შეკითხვას უნდა გითხრათ, რომ მე და ჩემმა თანამოაზრეებმა, მეგობრებმა, ბატონმა თიმა ჯაიანმა, სახალხო არტისტი ყველასთვის ცნობილი გენო კალანდია, ცნობილი მწერალი ოთარ ბენიძე, პროფესორი, იურისტი არჩილ ჭითავა, კიდევ ორი ახალგაზრდა ყავს კოჩა კიბერიძე და მანუჩარ სიგუა, ახალგაზრდა ფრთაა ჩვენი. გადავწყვეტეთ, რომ გავაანალიზეთ რა საერთოდ აფხაზეთის ომის დამთავრების შემდეგ, ვიდრე დღემდე მდგომარეობა აფხაზეთის თემასთან დაკავშირებით. გადავწყვეტეთ, რომ დაგვეფუძნებინა ორგანიზაცია ასეთი აფხაზეთთან დემოკრატთა კავშირი, რომელსაც რამდენიმე მიმართულება აქვს. ერთი არის მონიტორინგის განხორციელება აფხაზეთთან დემილთა ყოფაცხოვრებაზე, რა მდგომარეობაში არიან, როგორ არიან, რა პრობლემები აქვს, ამ პრობლემების ასე ვთქვათ გარკვეული დემოგრაფიული, სოციალური პრობლემები, მის მდგომარეობის და პრობლემების ნუსხა შეგვექვნა და სპეციალური საინფორმაციო ბაზა, რომ მივაწოდოთ შესაბამის უწყებებს ეს პრობლემები, რათა მოახდინონ რეაგირება. მოახდენენ რეაგირებას, დაშდაუკრავთ, არა და ოპოზიციური ოპონენტის რეჟიმში ვიქნებით. ბუნებრივია კეთილგანწყობის, იმიტომ რომ ჩვენ ყველანი, ვინც აქ ვარ და დევნილი საზოგადოება, დღეს თამამად შემიძლია ვთქვა, მხარს უჭერს ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას და იმედით უყურებენ ხვალინდელ დღეს. ამიტომ ყველა ჩვენი არის ამ ოპტიმიზმის საფუძვლები, რეალურად ეს არის. ცალკე გეტყვით მე თქვენ, იმიტომ ჩვენ განწყობილებები შევისწავლეთ და რა თქმა უნდა, გარეშე ჩtildeები რაღაც განწყობილებებში ცვლილებები არის, მოლოდინი ცოტა მეტი იყო ზოგან არის, მაგრამ შეიძლება ამას დაუბრუნდეს ორი წუთით. მეორე უმნიშვნელოვანესი ჩემი აზრით მიმართულება ეს გახლავთ ჩვენი მონაწილეობა საზოგადოებრივ პოლიტიკურ ცხოვრებაში ზოგადად საქართველოში და განსაკუთრებით აფხაზეთის კონფლიქტის მოგვარების საქმეში. ჩვენ ახლა რაიმე განსაკუთრებული სტატისტიკური მონაცემები არ გვაქვს, არ გაგვაჩნია, იმიტომ სულ ახალი დაფუძნებული ვართ, როგორც თქვენ აუწყეთ ჩვენს მაყურებელს, მაგრამ ჩვენ შეხვედრები ქონდა ძალიან ბევრი, კომუნიკაცია გვაქვს დევნილ საზოგადოებასთან და ამიტომ გარკვეული დასკვნების გამოტანის საშუალებაც მოგვეცა, რომ არის უკმარისობის გზნობა იმის გამო, რომ ზოგადად დასაქმებული კი არა, საერთოდ სახელმწიფო საზოგადოებრივ საქმიანობაში ნაკლებად მონაწილეობენ, ვიდრე დევნილი საზოგადოება, ვთქვათ, ზოგადად საქართველოს მოსახლეობის სტრუქტურაშია წარმოდგენილი. და ამისგან არის, რა თქმა უნდა, გარკვეული ესეთი გზნობა. მე არ ვიტყოდი უკმაყოფილება, მაგრამ ნუ ეს დღეს დასაქმების პრობლემა, როგორც ასეთი არსებობს და განსაკუთრებით მოსახლეობის ამ ნაწილისთვის არსებობს. და არა მარტო ზოგადად დასაქმება, არამედ კონფლიქტის მოგვარებაში მონაწილეობის მიღება. აი აქ
მე აუცილებლად შევეხები თუ ამის საშუალება გვექნება იმ დინამიკას, როდის როგორ მიმდინარეობდა კონფლიქტის მოწესრიგების პროცესი და რა მონაწილეობას იღებდა დენიმთა საზოგადოება. ბოლო 9 წელიწადი იყო სრული ვაკუუმი, არამხოლოდ ამ თვალსაზრისით მონაწილეობის, არამედ საერთოდ გაყინული იყო ყველამ, კარგად ვიცით და ამაზე ალბათ ძალიან ბევრი ლაპარაკიც არ არის საჭირო აქ გარკვეულად. ეხლა იგრძნობა რომ რაღაც შეიცვალა, თქო დაიძრა რაღაცა საქმე, თვლით რომ არის რაღაც ნიშნები ელემენტარულად. ეს უაღრესად საინტერესო თემაა, ზუსტად მინდოდა გამომეყვა ეს ცალკე და თქვა რომ ну აშკარად ეთყობა დემნულ საზოგადოებას რომ რწმენა გაჩნდა, იმედი გაჩნდა. რა იძლევა აქ? რა არის ამ საფუძველი? ეს არის ამ საფუძველი პირველი. ჩვენ გვახსოვს იყო ხოლმე პერიოდები, როდესაც უცებ ჩდებოდა რაღაც ოპტიმიზმი, შემდეგ ჩაქრებოდა. რა თქმა უნდა და ამის საფუძველს იძლეოდა ის დინამიკა, რომელიც მთელ ამ პროცესში არსებობდა, მაგრამ კერძოდ ეხლა ახალი ხელისუფლების მოსვლის მერე ბუნებრივად გაჩნდა და როცა ვეკითხები ჩვენ, აი რატომ გაქვს ეს იმედი? პირველი, იმიტომ რომ გასული 9 წელიწადი ეს იყო, ესე იგი, ამოვარდნილი საერთო დროის სივრციდან პერიოდი დევნილებისთვის, როგორც მთლიანად საქართველოსთვის, ასევე დევნილებისთვის. მე ხშირად პირადად მე ასე ვახასიათებ და მეთანხმებიან ხოლმე. აქ ძალიან მიზანმიმართული მოქმედება იყო. ჩემი აზრით, დევნილების მიმართ და საერთოდ კონფლიქტის მიმართ. აირჩია რა წინა ხელისუფლებამ პოზიცია ისეთი, რომ შეენარჩუნებინა და მუდმივად მოტივტივე ყოფილიყო, ასე ვთქვათ, ხელისუფლების ზედაპირზე. ამიტომ აირჩია კონფრონტაცია რუსეთთან იმ სიღრმეებში შესვლა და იმ მდგომარეობაში, რომ გამოეწვია ომი 2008 წელს და აქედან გამომდინარე გამოეწვია ის, რაც მოხდა აფხაზეთის აღიარება, არა მარტო რუსეთის, არამედ მართალია უმნიშვნელო რაღაც სხვა სახელმწიფოების, მაგრამ ფაქტი ფაქტად რჩება. ამას დევნილი მოსახლეობა სხვაშეს უნდა გითხრათ, მაღალი პოლიტიკური კულტურის მატარებელია და პულსზე უდებს ყოველ მუდმივად ხელი რა მდგომარეობასა და რა ხდება. მე გეტყვი ცოტა უფრო ადრე რა ხდებოდა 2003 წლამდეს, ვიდრე ეს ეგრეთ წოდებული ბარდოსნები მოვიდოდნენ. მანამ გაეროს რეზოლუციებს ადევნებდნენ თვალყურს, ყველამ იცოდა ზეპირად და აკვირდებოდნენ დინამიკას, რომ ყოველი ახალი რეზოლუციის შემდეგ რაღაც წინწაწეული ნაბიჯი იყო და ამის ანალიზით იყვნენ ქართული და ის ბადებდა რაღაც კიდევ ხვალინდელი დღის რაღაც იმედს. მინდა ჩაგირთოთ, ეხა ყველაზე ისეთი მტკივნეული საკითხი, რაც თქვა ქართულ-აფხაზურ კონფლიქტს უკავშირდება ამ შემთხვევაში, არის რკინიგზის გახსნასთან დაკავშირებული დებატები. არსებობს ორი კატეგორიული საპირისპირო მოსაზრება ამაზე, ხო? გეტყვით ჩემს მოსაზრებას და არა მარტო ჩემსას. მე უმეტესწილად ვცდილობ ვისაუბრო, ხა ზოგადად არა მაქვს უფლება საერთო დევნილი საზოგადოების სახელით ვისაუბრო, მაგრამ ძალიან ბევრი სახელით, იმიტომ რომ ბევრი საუბარი შეხვედრები ქონდა, ამასაც მე მოგიყვარს ქონდა და იქ ეს აზრი გამოიხატება და დევნილები ყოველთვის ამყარებდნენ. სხვა შორის მოდით აქვე გაჭრილად მინდა ვთქვა, აქ მარტო რკინიგზაში არ არის საქმე. საქმე არის რუსეთში და რუსეთთან დამოკიდებულებაში და იმ პოლიტიკაში, თუ სწორად მოძებნა ხელისუფლება ის მოდელი, ალგორითმი ურთიერთმოქმედების, დასავლეთი, დასავლური ორიენტაცია, ინტეგრაცია, ნატო, ამერიკა, დასავლეთი. მაგრამ რკინიგზას დაუბრუნდა, დაუნებდა. და რუსეთი. აი რუსეთთან მიმართებაში და მე სხვა შორის მე მგონი პირველად თუ შეიძლება სადმე ეს დავწერე ერთ კონკრეტულ ფაქტს მოყვები ამ რკინიგზასთან დაკავშირებით, რომელიც მგონია ჯერ არ თქმულა და გეტყვით ახლა. ამიტომ ყოველთვის მიმაჩნდა მე და ძალიან ბევრს, რომ რუსეთთან ურთიერთობის დალაგება ეს იყო აუცილებელი პირობა. და ეს რომ დაიწყო ხელისუფლებამ ამან მისცა თქვენ რომ მკითხეთ, აი რატომ გაჩნდა ეს საფუძველი რაღაც რწმენის მომავლის იმედი, სწორედ ამიტომ რომ ყველა ხედავს რომ კონფლიქტის მოგვარების საკითხი რუსეთის გარეშე შეუძლებელია. პირადად მე ამას 93 წლის სოხუმის დაცემა 27 სექტემბერს, აი იმ დღიდან ვამბობდი ამას და კინიგზა ბატონო კინიგზა ძალიან ცოტა დროა ქარებული.
რკინიგზას რაც შეეხება და მე აუცილებლად მინდა დობის აღდგენის ფაქტს დაუბრუნდე. რკინიგზასთან დაკავშირებით იყო ასეთი ფაქტი და ამით ყველაფერს ვიტყვი, გასულს გაგცემთ მე თქვენ. დაახლოებით 5-6 თვით ადრე, ვიდრე ვარდების რევოლუცია მოხდებოდა, მე ხშირად მიწევდა ყოფნა ზუგდიდში, იქ სამშვიდობო ძალები დისლოცირებული იყო, კარგად იცით, მოგეხსენებათ, და ასევე გაეროს მისიის სამხედრო დამკვირვებლების. მე შევხვდი იქ და ხვდებოდი ისედაც ჰქონდა კომუნიკაცია სამშვიდობო ძალების სარდლობას, სარდალსაც და გენშტაბის უფროსს. გენშტაბის უფროსმა მე მაჩვენა ისე დაწერილი დაბეჭდილი დოკუმენტი, ნუ დოკუმენტი არ დაერქმევის არც ხელმოწერილი, მაგრამ მოხსენებითი პარატის პროექტი, რომელშიც ეწერა, რომ სადაც ის წერდა თავის სარდალს, რომ სოჩის პროცესის საფუძველზე და სოჩის პროცესს შევეხებით, ეს არის შევარდნაძის და პუტინის შეხვედრა, სულ რამდენი მარტში თუ არ ვწდები, 2003 წლის მარტში შეხვედრა, სადაც შეთანხმდნენ, რომ დაიწყოს რკინიგზის გახსნა და პარალელურად დევნილების დაბრუნება. გახსნა, თქვათ, პირობითად ვამბობ, ეხლა იქ პრინციპებს დაედო საფუძველი, მაგრამ გაგრა, ადლერი გაგრა, შესაბამისად დამკვიდრება გალში მოსახლეობის ომის უკვე ჩასული იყო. შემდეგ სოხუმი და ასე შემდეგ ეტაპობრივად. აი ამ პრინციპებს საფუძველი დაედო და მე პირადად აი ამ გენშტაბის უფროსთან შეხვედრამ და იმ ქაღალ იმან დოკუმენტის პროექტმა დამარცხნა, რომ ამას რუსეთი სერიოზულად უდგებოდა. რა ეწერა ახლა ამაში? ძალიან მოკლედ ვიტყვი. პირველი, აი თქვენი დავალების შესაბამისად ის სარდალს წერდა სოჩის პროცესის პრინციპების საფუძველზე, ჩვენ ვამუშავებთ კონფლიქტის ზონის განაღმის გეგმას. კონფლიქტის ზონა მოგესწრებათ არის და იყო გალის რაიონი. ეს, იმიტომ დანაღმულია იქ, დღესაც დანაღმულია და ნუ მით უფრო ადრე ძალიან ისეთი იყო მთელი ტერიტორია დანაღმული. მეორე, ვამუშავებთ გეგმას მდინარე ენგურიდან დინარე ღალიძგაზე. ღალიძგა ეს არის ოჩამჩირის არის ღალის რაიონის საზღვარი, რომელსაც ჩვენ ნატრობდით სამშვიდობო ძალების დისლოკაციის ადგილის შესვლას და გადაყვანას ძალების. და მესამე, ვამზადებთ წინადადებებს საერთაშორისო ორგანიზაციების და მეგობარი ქვეყნების ჯგუფი ეგრეთ წოდებული, რომელიც იმათთვის, რომ დევნილთა დაბრუნების ადგილში შერეული ადმინისტრაციის ამოქმედების შესახებ. აი ასეთი გარკვეული ნაბიჯები და მზადყოფნა მაშინ ეს არსებობდა. ეს, ნუ მე ეს საერთოდ ნიშნავდა ბევრისთვის და ჩემთვის ნიშნავდა, რომ კონფლიქტი დაბრუნება იქნება. დაბრუნება იქნება და კონფლიქტის მოგვარებაზე რუსეთის ზეგავლენა იზრდებოდა. ეს გარკვეულად რუსეთისკენ ასე ფიქრობდნენ ალბათ რუსები, ვექტორს შეცვლიდა, თქვა, დასავლეთიდან აქეთ. და მე ჩემი სუბიექტური აზრია და მე ვისაც ახლა გეტყვით იმასთან ეს მოვსინჯე ეს ჩემი აზრი, ბატონ ედუარდ შევარდნაძესთან, რომელსაც ახლა ხვდები ხოლმე, მქონდა ამ თემაზე საუბარი და მან არ უარყო, რომ ეს შეიძლება ერთ-ერთი საფუძველი ყოფილიყო, ერთ-ერთი, რომ ასეთი დიდი ავტორიტეტი, საერთაშორისო ავტორიტეტის მქონე, როგორც ედუარდ შევარდნაძე იყო, რომ მის მიმართ ამერიკა და დასავლეთი გაცივდა და ამას მოყვა შემდგომ ვარდების რევოლუცია. იმიტომ მართლა თუ ეს მოხდებოდა, მაშინ რუსეთი დაიბრუნებდა ძველგავლენას საქართველოში, ესე იგი, და ასე შემდეგ და ერთი თემა რომ არ შევარდნაძე. აი ახლა ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიმართულება ეს არის აფხაზურ მხარესთან, აფხაზებთან ნდობის აღდგენის კუთხით მუშაობა, სახალხო დიპლომატიის კუთხით. ჩვენ გვაქვს საკმაოდ დაგროვილი სერიოზული გამოცდილება, მე არჩილ ჭიტავავ არსენი, რომელიც დიდი ხანი ამ თემაზე მუშაობს, გვაქვს იქით მყარეს, ასე ვთქვათ, აფხაზეთში კომუნიკაცია საკმაოდ სერიოზული და ხვალდაზე ალბათ ჩვენ უფრო სერიოზულად დავიწყებთ სამკაკეთს. იმიტომ რომ ყველაფერი აი სახალხო დიპლომატია, ეს კავშირების დამყარება ადამიანებთან, პოლიტიკურ პროცესში მონაწილეობა, რუსეთთან ურთიერთობის დალაგება, ჩემი აზრით და ბევრის აზრით, ეს უნისონში მოდის კონფლიქტის გადაწყვეტასთან ზოგადად.
Arasamtorobo organizatsiebis da mtavari prokuroris dgevandeli shekhodris shesakheb matrisashi organizatsia konstitutsiis 52 mukhlis gamgreobis tavjdomare Tamar Gabisoni isaobrebs. Zamushdobisa Tamar didi maloba mostustvis amnekhas mokhtebi eseti shekhodrebi uke ragas regularulia shesabamisat tken gaqs sashoeloba ragas dinamikashi adebno tvali morinis das prokuraturashi midinareobs magra ra aris tko dziritadi sakitkhebi rasas tkenta shekhodraze ganikhelos mokhtebi მოგესალმებით, მოესალმებით ელემაყურებელს და ასევე ძალიან დიდ მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. მდიახ, ნამდვილად პერმანენტულ ხასიათს იღებს უკვე შეხვედრები, ჩვენ უკვე მეორედ შევხვდით თავი პროკურორს. ეს თავისთავად მისესალმებელი ფაქტია, ხდება გაზიარება იმ საქმიანობის, რასაც პროკურატურა ახორციელებს და ხდება იმ შენიშვნების მიღება, რასაც ჩვენ ვაწვდით და იმ რეკომენდაციების მიღება, ვინაიდან ხდება ამის ჩანიშვნა და შემდგომ შეხვედრაზე უკვე გარკვეულწილად ხდება პასუხი ამ შენიშვნებთან დაკავშირებით. Сам рекомендациებთან დაკავშირებით თუ როგორ შესრულდა და რა შესრულდა? თავი საკითხი, რასაც მიმოსმენ იურისტებს, მაინც ეს არის პროკურატურაში კადრებთან დაკავშირებული პრობლემა. ძალიან ბევრი მომისმენია, რომ რასელოდებით, აბა ისევის ხალხი მუშაობს, ვინც მუშაობდა. ნუ ეს სწორედ ეს ამას დაეთმო ყველაზე დიდი დრო ჩვენი შეხვედრის, ჩვენ დღევანდელი შეხვედრის. ფაქტი, რომ ძველი კადრები, ანუ ყოფილი კადრები, დღეს მუშაობენ კადრები, რომლებიც ადრეც მუშაობდნენ, ეს არის ფაქტი. ამას ადასტურებს მთავარი პროკურორიც, ამას ამბობს მედია საშუალებებიც და ამაზე საუბრობს საზოგადოება. აქვს ახსნა, აქვს მთავარ პროკურორს ამის ახსნა და გარკვეულწილად სამხალხო საზოგადოებაც იზიარებს, რომ არ შეიძლება ერთი ხელის მოსმით ყველა ადამიანის დათხოვა სამსახურიდან. საჭიროებს შესწავლას ყოველი კონკრეტული ფაქტობრივი გარემოება ყოველი კონკრეტული პროკურორის მიმართ, ანუ თუ ვინმე ჰქონდა გადაცდომა, ანუ თუ ვინმე ქმედებაში იყო დანაშაულის ნიშნები. ამას ერთ მის მიერ მიღებულ ერთი გადაწყვეტილებით ვერ შეისწავლი და ვერ გამოიტან საბოლოო დასკვნას. აუცილებელია, რომ მისი საქმიანობა შეფასდეს სხვა მტკიცებულებებთან ერთობლიობაში და ამის შემდგომ უნდა იქნეს საუბარი პასუხისმგებლობაზე. ცალსახად თანხმდებით იმაზე, რომ აუცილებელია ფაქტები იქნეს შესწავლილი, აუცილებელია ყოველი კონკრეტული გარემოება იქნეს შესწავლილი და მხოლოდ ამის შემდგომ დადგეს პასუხი. იყო რა კონკრეტულ ფაქტებზე ლაპარაკი, რომ ესა და ეს ადამიანი ჩვენ შევისწავლეთ მისი საქმე, აღმოჩნდა რომ და ასე შემდეგ. პროკურორმა გითხრა, მოგვეწოდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ არსებობს 12 კაციანი საგამოძიებო ჯგუფი, რომელიც წამოვიდა. სად არის შედეგი? ანუ არის საუბარი იმაზე, რომ კონკრეტულ საქმეებზე ძალიან მალე უკვე იქნება კონკრეტული შედეგები. და საუბარია იმაზე, რომ მიმდინარეობს კონკრეტული საგამოძიებო მოქმედებები. და საუბარია იმაზე, რომ მიმდინარეობს ფაქტების შესწავლა და შემდგომ იქნება გადაწყვეტილება მიღებული იმის გამო, რომ არ იყოს უსამართლო გადაწყვეტილება და ეს ყველაფერი იყოს სამართლებრივად გამართული. და ამდენად პრინციპში ვეთანხმებით იმ პოზიციაში, რომ აუცილებლად თუ კი ადამიანის მიმართ გამოიკვეთა დანაშაულის ნიშნები, ასეთ შემთხვევაში ეს ადამიანი უნდა იყოს პასუხისგებაში მიცემული, სისხლის სამართლის პასუხისგებაში. და თუ კი გამოიკვეთა გადაცდომა, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ეს ადამიანი შეეფარდოს ადმინისტრაციული სანქცია, როგორც არის სამსახურიდან დათხოვნა. დიახ, მაგრამ აქ კლავ იმ ფაქტთან მივდივართ, რომ აუცილებელია საქმე იქნეს შესწავლილი, კონკრეტული გარემოება იქნეს შესწავლილი და კლავ იმ ფაქტთან მივდივართ, რომ კარგად იყოს განსაზღვრული თუ რასახის პასუხისგებლობა, რასახის ბრალი მიუძღვის ან რასახის გადაცდომაში. თუმცა საუბარი არის ვადებზე, თამარ, იმიტომ რომ საკმაოდ საზოგადოებას აპელირებს და ჩვენ ძალიან სწრაფად ვითხოვთ და საზოგადოება ძალიან სწრაფად ითხოვს, მაგრამ ამასაც როგორც ამას ხსნის თავარი პროკურატურა, ის 12 კაციანი ჯგუფი, რომელიც ახალი პროკურორების მიერ არის დაკომპლექტებული, სწავლობს ამ საქმეებს, ესენი არიან ახალი ადამიანები, რომელსაც რაღაც ადაპტაციის პერიოდი სჭირდებოდათ. საჭირო იყო კონკრეტული გარემოებების შესწავლა, რაღაც ფაქტების უფრო ღირსეულად შესწავლა და ამის შემდგომ გადაწყვეტილება. კიდევ ერთი რაში ფიქრობთ, რომ ჩვენ ნამდვილად ფიქრობთ, რომ შედეგები უკვე ძალიან მალე უნდა ქონდეს სახეზე. იყო რაღაც ვადებზე მოლაპარაკება, მესმის რომ გამოძიება ზვადებში ესე ვერ შედებ ხისტად, მაგრამ
იყო დაპირება რომ ძალიან სწრაფად უკვე შედეგებზე იქნება საუბარი. თუმცა ასევე გითხეს ციფრი რომ 150 ადამიანი ახალი კადრი იყო პროკურატურაში მოყვანილი და ასევე საუბარი იმაზე რომ შეიქმნება სარეზერვო ბანკი ახალი პროკურორებისგან დაკომპლექტებული რომლისგანაც მოხდება ნაბიჯ-ნაბიჯ ცვლილება პროკურატურის საკადრო პოლიტიკაში. ანუ იქნება სტაჟიორების სტრუქტურის სტაჟიორების მიღება კვლავ გაგრძელდება და იქნება და ამავდროულად შეიქმნება სარეზერვო ბანკი, ესე ვთქვათ, იმ დაკომპლექტებული იმ ადამიანებს, ვისაც აქვს სურვილი პროკურატურის სტრუქტურაში იმუშაონ და შემდგომ მოხდება ჩანაცვლება, თუ კი ვინმე პასუხისმგებლობა დადგა ინგვარად, რომ ის გათავისუფლდა სამსახურიდან, აკეთებს თუ კი, ახ ეტაპობრივად ჩანაცვლება მოხდება. ხო, კიდევ ერთი რაშიც ვთქვათ, დროის ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანი, ეს არის ვთქვათ, ყველა ის გახმაურებული საქმე, განსაკუთრებით თემები, რომლებზეც თქვენ მუშაობთ, იგივე წამებასთან დაკავშირებული საქმეები, ხავერ პროკურორი მუდმივად ამბობს, რომ მას აქვს რაღაც ამაზრზენი წარმოუდგენელი ფაქტები, კადრებიც კი, მაგრამ რაღაც არ ჩანს დასასრული ამ საქმეებისა. თავისთავად ხაზეც მოიკითხავთ რა რაღაცა. აუცილებლად. აუცილებლად ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა იყო წამის არადამიანური მოპყრობის ფაქტები, რომელზეც მთავარმა პროკურორმა თქვა, რომ ძალიან დიდი სამუშაო შეზრდა და ძალიან დიდი რესურსი წაიღო პროკურატურის ამ საქმეებზე მუშაობამ. საუბარია იმაზე, რომ გამოიკითხა უშუალოდ დაზარალებულები, ვინც გახდნენ წამებისა და არადამიანური მოპყრობის მსხვერპლნი, გახდნენ ასევე დაზარალებულების, ვინც გარდაცვლილია მათი მშობლები ნათესავები და ასევე თანამესაკნეები და ასევე პოტენციალური სისტემის თანამშრომლები. საუბარია იმაზე, რომ უახლოესი ერთი თვის განმავლობაში ჩვენ უკვე გვექნება კონკრეტული შედეგები, რა თქმა უნდა, ასე თქვა. ვადა დაითქვა გარკვეულწილად. საუბარია ერთ თვეზე, დიახ, როდესაც უკვე პროკურატურამ თქვა, რომ კონკრეტული შედეგები ამ მიმართულებით გვექნება. ანუ ჩვენ გამძებს ინტერესებიდან და კონკრეტული ადამიანის უსაფრთხოებიდან გამომდინარე არ გვინდა რომ სახელი და გვარები იქნას აფიშირებული, მაგრამ აუცილებელია საზოგადოებას კონდეს ინფორმაცია იმასთან და შრებით რომ ის წამების ფაქტები, ის მართლაც საშინელი ფაქტები რაც მოხდა, ეს არ დარჩა დაუსჯელი და კონკრეტულმა ადამიანებმა ამაზე აგეს პასუხი. ანუ პასუხისმგებლობის სტატისტიკური მონაცემები უნდა იყოს, რომ კონკრეტულად ადამიანები ამ ფაქტთან დაკავშირებით დაისაჯნენ. გარდა ამისა, ჩვენ გახსოვთ, რომ სამოქალაქო საზოგადოებამ, რამდენიმე არასაფეთქებელი ორგანიზაციამ შეთავაზეთ პროკურატურას, რომ ჩვენს გარკვეულწილად ჩავერთვებოდ და ჩვენ გვგრძნობთ ჩვენს წილ პასუხისმგებლობას იმასთან დაკავშირებით, რომ ციხეში ამგვარი ფაქტები მოხდა. მიხედვით იმისა, რომ კონსტიტუციის 52 მუხლის სახელით შემიძლია ვთქვა, რომ ჩვენ ყოველთვის ვაპირებთ ამ თემაზე და ჩვენ ევროსასამართლოში გვაგზავნილი რამდენიმე განაცხადი იმის გამო, რომ საქართველოში ვერ მივაღწიეთ იმ შედეგს, რომ ეფექტიანი გამოძიება ყოფილიყო წარმოებული იმ ადამიანების მიმართ, ვინც ამისა და არაადამიანური მოპყრობის მსხვერპლი გახდა საპყრობილეში და დაწესებულებებში, საჯიხოსრომ დაწესებულებებში. და ჩვენ შევთავაზეთ ესეთი რამ, რომ ჩვენ ვიმუშავებთ კოორდინირებულად, რომელიც კოორდინირებსაც კონტინენტალურ საზოგადოებას საქართველოს ახდენს. ან ჩვენ გვაქვს გამოცდილება ამგვარი მუშაობის აგვისტოს ომის შემდგომ და გვაქვს ესეთი ციგნი გამოცემული ომის აგვისტოს ნანგრევებში, სადაც საუბარია და აღწერილია ფაქტები, რაც ხდებოდა დაახლოებით. ფიქრობთ იგივე რამის გაკეთებას ამ ახლაც, იმისთვის რომ საზოგადოებას ეს ვიზუალური მასალა დარჩეს და ეს იქნება ისტორია იმისა თუ რა ხდებოდა და ჩვენი რესურსების ფარგლებში დაახლოებით 10-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია ვცდილობთ რომ მოახდინოთ ინტერვიურება ამ ადამიანების, რა თქმა უნდა, ქარიან ჩართული ასევე ორგანიზაციები, რომელიც ფსიქოსოციალური კუთხით მუშაობენ, ასევე შევისწავლოთ ის ანგარიშები, რომლებიც ვიცით და ნუ კონსტატაცია მოახდინოთ იმ ანგარიშების საერთაშორისო ორგანიზაციების მიერ დადებულ ეს იქნება რაღაც გაერთიანებული მასალა პრაქტიკულად. ასევე ეროვნულ დონეზე არსებული სხვადასხვა საერთაშორისო არასამთავრობო ორგანიზაციების სადა სახალხო დამცველის ანგარიშები მოხდნათ ამის ერთიანი თავმოყრა, ვიზუალიზაცია და შემდგომ დაბეჭდვა წიგნის სახით. ანუ ეს იქნება მასალა, რომლითაც ადამიანები გაიგებენ, მართალია ეს არ იქნება მარტივი სამუშაო, ძალიან რთულია. სასიამოვნო საკითხავი ნამდვილად, რა თქმა უნდა, ეს იქნება, ანუ იმ ისტორიები იქნება რეალური, თუმცა ანონიმური, ანუ სახელი და გვარი არ იქნება მითითებული, თუმცა ეს არის ისტორია, სამწუხარო ისტორია, რომელიც არ უნდა განმეორდეს და ჩვენ გრძნობთ ჩვენს პასუხისმგებლობას, სწორედ ამიტომ შევეცადეთ რომ შევეჭიდოთ ამ თემას და დავდოთ ის პროდუქტი, რომელიც გარკვეულწილად დაანახებს თუ რა მდგომარეობაში იყვნენ პატიმრები მაშინ და ვიმედოვნებთ რომ ეს ფაქტი არასოდეს არ განმეორდება. ძალიან დიდი მადლობა თამარ სამგამისონია, ორგანიზაცია კოსტოსის 52 მუხლის ამგვრობის თავმჯდომარე იყო მატრესის თომარი, ზუსტად 8 ზეთიაშვილიძის ბიზნესის დრო პირდაპირ ერთში მეხალოდ გიმშვიდობებით.